საქართველოში სამედიცინო შეცდომასთან დაკავშირებული ექიმების პროფესიული პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევის ამოქმედება იგეგმება. Პროექტზე მუშაობა ევროკავშირის ექსპერტებისა და მსოფლიო ბანკის მონაწილეობით უკვე დაწყებულია. Პროექტის მიხედვით, თუ საექიმო შეცდომის გამო პაციენტს ჯანმრთელობა უზიანდება, ის სადაზღვეო კომპანია, სადაც ექიმია დაზღვეული დაზარალებულ ზარალს სრულად უნაზღაურებს. Მედიკოს კი ლიცენზიის შეჩერებით ან ჩამორთმევით გამოწვეული შემოსავლის დაკარგვის განიცავს. ბიბი დაზღვევის გენერალური დირექტორის კოტე სულამანიძის თქმით, თუ ქვეყანაში სავალდებულო დაზღვევა შემოვა, ბაზრის მოცულობა გაიზრდება. Მოცულობის ზრდასთან ერთად კი სადაზღვევო კომპანიებს ექნება შესაძლებლობა, რომ ფასები დაწიონ. Ექსპერტები იქნებიან ჩართულები, დადგინდება ბრალული მხარე და იმის გადაწყვეტილების საფუძველზე უკვე სადაზღვევო კომპანიები ახდენენ პრესიერ ანაზღაურებას. Savoldebulova აძლევს ამას უფრო ფართო მასშტაბს. Ფასების ბუნებრივი რედაქტირება მოხდება სადაზღვევების მიმართ. Რა თქმა უნდა, როდესაც 1 და 2 არის მოთხოვნა, უფრო ძვირია. Როდესაც მოთხოვნა მასშტაბურია და დიდი რაოდენობაზეა მოთხოვნა, ფასი კორექტირდება და ხდება უფრო დაბალი. Ექიმების სავალდებულო დაზღვევის ამოქმედება ჯანდაცვისა და სადაზღვევო სისტემის კომპლექსურად მუშაობის გარდა სასამართლო სისტემის სრულ მზადყოფნასაც მოითხოვს. გამომდინარე იქიდან, რომ შესაძლებელია სადაზღვევო კომპანიის მიერ მოხდეს იმ რისკის ანაზღაურება, რომელიც სასამართლო დავის საგანია. PSP დაზღვევის გენერალური დირექტორი სოფო ლებანიძე ფიქრობს, რომ სამი სისტემის ერთობლივი მუშაობის გარდა მნიშვნელოვანია მარეგულირებელი ორგანოსა და პროფესიული ასოციაციების აქტიური ჩართულობა. Profesiul asociației, unde e cos consensusi, șetanhmeba, scoate sau amcurna lobis, guideline, pseda protocole, pseda, amaze, da, nu bit mohte, sa e cum sa acmien lobis, sistoris datgena. Sistoris datgena, ucui automaturat, nișnau, sadazvo, șemtroaze, reagireba, zromer, cu sadazvo, sa acmien lobis, anu, erzo sadazvo, companii, business, nacelie. ჯანდაცვის სფეროში მომუშავე ექსპერტების აზრი ექიმების სავალდებულო დაზღვევის პროგრამის დანერგვასთან დაკავშირებით ორად იყოფა. ნაწილი ფიქრობს, რომ ქვეყანაში ამ პროგრამის განხორციელება არათუდროული, არამედ დაგვიანებულიც კია. ჯანდაცვის სპეციალისტის ქეთი ჩხატარაშვილის თქმით, ექიმების პროფესიული დაზღვევა ევროპის უამრავ ქვეყანაში აპრობირებული მეთოდია, რომელიც ექიმებს მეტ დაცულობას მატებს და პროფესიული საქმიანობის უფრო სტაბილურად და ხარისხიანად გაგრძელების შესაძლებლობას აძლევს. Profesionalul მოღვაწეობის დაზღვევა, ეს არის ფართოდ გავრცელებული პრაქტიკა, მსოფლიო ძალიან ბევრ ქვეყანაში. ეს პირველ რიგში შემოღებულია და მოფიქრებულია იმისთვის, რომ ექიმებმა იგზონ თავი დაცულად. Სამედიცინო შეცდომისგან არავინ არ არის დაზღვეული და ამ სიტუაციაში არ უნდა ხდებოდეს ის, რაც ჩვენ ხდება, ანუ როცა მედიკოსები ავტომატურად ცდებიან სისხლის სამართლის კოდექსის ქვეშ და მათი საქმიანობა განიხილება როგორც სისხლის სამართლის დანაშაული. Საპირისპირო პოზიცია აქვს საერთაშორისო სპეციალისტსა და ჯანდაცვის ყოფილ მინისტრს. Სანდრო ურუშაძე ფიქრობს, რომ ქვეყანა ჯერ მსგავსი პროექტის განსახორციელებლად მზად არ არის, გამომდინარე იქიდან, რომ პროექტთან დაკავშირებით უამრავი პასუხგაუცემელი კითხვა არსებობს. Მაგალითად, რა ტიპის ექიმებზე გავრცელდება ეს დაზღვევა, რა შეფასდება ექიმის გადაცდომად და რომელი ორგანო დაადგენს ამ ყოველივეს მიუკერძოებლად. Პირველი კითხვა, რომელიც დგება, რამდენად იმუშავებს, როდესაც მართლა რეალურად პაციენტს დაუდგება ასეთი პრობლემა და გახდება თქვა სამედიცინო შეცდომის მსხვერპლი. Ვინ დადგება მის მხარეს სასამართლოზე? Მეორე კითხვა, ასეთი ტიპის დაზღვევებზე, რომლის კანონით უნდა იყოს რეგულირებული, მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება მის კარგ მხარეზე ან სის მხარეზე საუბარი, თუ ზუსტად ვიცით რა პირობებია დაზღვევის. Ვინზე ვრცელდება ეს დაზღვევა, რა ტიპის ექიმებზე? Რომელი ტიპის შეცდომებზე, როგორია ლიმიტები, ხო, როგორია ვთქვათ გამონაკლისები. Ყველაფერი ეს განსაზღვრავს, რამდენად დაცული უნდა იყოს, დაცული იქნება პაციენტი. Იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენი ინტერესია, რომ დავიცვათ ექიმის და პაციენტის. ჯანდაცვის სამინისტრო ექიმებზე ზედამხედველობის მუდმივ მონიტორინგს აწარმოებს და მათ მიერ პროფესიული გადაცდომის შემთხვევებს სწავლობს. 2022 წლის 1 იანვრიდან დღემდე სამინისტრომ პროფესიული განვითარების საბჭოს 15 სხდომა გამართა და ჯამში 64 საკითხი განიხილა. სხდომებზე 183 ექიმისა და 1 პარამედიკოსის პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხი განიხილეს. 75 ექიმსა და 1 პარამედიკოს წერილობითი გაფრთხილება მიეცა. 29 ექიმ სხვა სხვა ვადით შეუჩერდა სახელმწიფო სერტიფიკატის მოქმედება. 5 მათგანს გაუუქმდა სახელმწიფო სერტიფიკატი, 45 კი პროფესიული პასუხისმგებლობა არ დაკისრებია.